თქვენ უყურებთ ინგა გრიგოლიას ამბებს შვიდზე კიდევ ერთხელ მოგესალმებით. იმედი ამერიკელი მეგობრის ჩამოსვლა მოასწავებს ხელისუფლების შეცვლას. ეს შალვა ნათელაშვილი ამერიკის შეერთებული შტატების ჯონ კერის ვიზიტზე. რამდენიმე წუთში ლეიბორისტული პარტიის ლიდერი შეაფასებს მთავარ პოლიტიკურ მოვლენებს. ჩვენი სტუმარი დღეს ასევე იქნება გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ნინო ბურჯანაძე, რომელმაც ორ შაბათს, როცა თბილისში ეუთო საპარლამენტო ასამბლეაზე, მთელი დაპირისპირება წავიდა, რომ ასამბლეის პრეზიდენტად არ არჩეულიყო ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. გიგი წერეთელი ჩვენს ეთერში პირობა დადო, რომ საკუთარ მწვავე შეფასებებს ამ ამბებზე მხოლოდ ასამბლეის დასრულების შემდეგ გააკეთებდა. ნინო ბურჯანაძე ეუთოსა და ჯონ კერის ვიზიტის მნიშვნელობაზე სულ ცოტა ხანში. მე კი მანამდე შალვა ნათელაშვილის მივესალმები. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ბატონო შალვა, მომენატრა თქვენი სტუმრობა ჩვენს ეთერში. გამარჯობათ, გამარჯობათ ინგა. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ატარებთ ამ ცხელ საარჩევნო ზაფხულს. კი, ჩვენ არც ერთი დღე არ ვისვენებთ, ტელეკომპანია პირველი ყოველ დღე, დღეში 4-ჯერ სთავაზობს მაყურებელს მთელი ზაფხულის განმავლობაში და საარჩევნო პერიოდის განმავლობაში პოლიტიკურ ток-შოუებს, ასე რომ იმედია ხშირად ვითანამშრომლობთ. ეს არის დიდი საქმე და ძალიან ეროვნული საქმე ყოველგვარი გამყალბებლებისა და ხმის ქურდების წინააღმდეგ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამისათვის. მადლობა. ბატონო შალვა, მოდი დავიწყოთ ყველაზე მნიშვნელოვანი პოლიტიკური ამბების შეფასება, რაც ბოლო დღეებში ხდება ჩვენს ქვეყანაში და ვიდრე მე დაგისვათ პირველ კითხვას, მანამდე მინდა მაყურებელს გავაცნო ჯონ კერის ის განცხადება, რომელიც სახელმწიფო მდივანმა დიპლომატიური მისიის თანამშრომლებს მოლაპარაკებებთან დაკავშირებით მიაწოდა, გულისხმობ საბოლოო მოლაპარაკებებს, რომელიც მან გამართა შეხვედრებს ოპოზიციასთან. ახლახან შევხვდი ოპოზიციის ლიდერებს და პარლამენტის თავმჯდომარეს, გუშინ პრემიერ-მინისტრს, საგარეო საქმეთა მინისტრს და პრეზიდენტს. ჩემი გზავნილი ყველასთან ერთი და იგივე იყო, რომ მათ უნდა მოახდინონ ინვესტირება დემოკრატიაში და არა პოლიტიკის პერსონალიზაციაში, არა დესტრუქციის პოლიტიკაში. დამიჯერეთ, ხედავ რა თუ რა ხდება ამერიკაში დღეს. ვიცი რაზეც საუბრობ. ჩვენ გვინდა საუკეთესო დემოკრატია წარმოიშვას და ეს ნიშნავს, რომ მათ უნდა ჩაატარონ ნამდვილად კარგი არჩევნები ოქტომბერში. ამის მნიშვნელობა მაქსიმალურად ძლიერად გამოთქვი ყველასთან და მოგიწოდებ თქვენც, იმუშაო ძალიან ბევრი მომდევნო თვეების განმავლობაში, რომ დაეხმაროთ მათ ამ პროცესში. ეს ადვილი არ არის. ეს იყო მისი სულ ბოლო განცხადება, რომელიც შეგახსენებ დიპლომატიური მისიის თანამშრომლებთან შეხვედრაზე გააკეთა ჯონ კერიმ. რა სიტყვი თქვენ, თქვენ ბრძანეთ, რომ მისი ვიზიტი რეალურად ეს ნიშნავს ამ ხელისუფლების დასასრულს? რატომ ფიქრობთ ასე? კერის ვიზიტამდე, როგორც მოგეხსენებათ, ჩემი ვიზიტი განხორციელდა ვაშინგტონში, სადაც შეხვედრა მქონდა ამერიკის პოლიტიკურ ლიდერებთან, სენატორ ტედ კრუზიდან დაწყებული, სენატორ ვიტერით გაგრძელებული, სენატორ ვიკერით დაგურგვინებული, აგრეთვე კონგრესის სამი კომიტეტის ხელმძღვანელთან, ისეთ ცნობილ კონგრესმენებთან, როგორებიც არიან სტივ რასელი, ჰადსონი, ჰილდგრენი, ლოკფენი და სხვები, აგრეთვე ატლანტიკის საბჭოში, აგრეთვე მშვიდობის ინსტიტუტში, იქ სადაც იხარშება ამერიკული საგარეო პოლიტიკის ქვაბი, აგრეთვე სახელმწიფო დეპარტამენტში და პრაქტიკულად ყველა პერსონალიასთან თუ სტრუქტურასთან საუბრის დროს მე მქონდა ყურადღება გამახვილებული ძალიან დიდ საფრთხეზე, რომ მილიარდელების და მილიონერების ქურდული მაფიოზური დაჯგუფება, ვინც დღეს საქართველოს მართავს ბატონ ივანიშვილის მეთაურობით, გამზადებულია საარჩევნო ხმების მოსაპარად, არჩევნების გასაყალბებლად, ბიულეტინების თავისასარგებლოდ გადასათვლელად და ამისათვის მათ გამზადებული აქვს დიდი რაოდენობის ფული, მილიარდები თუ მილიონები ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ეს პრობლემა არ არის. ამისათვის მათ საკუთარ ტყავზე მოირგეს საარჩევნო კანონმდებლობა, ამისათვის მან გამოაძევეს ოპოზიციური ძალები საარჩევნო კომისიების ყველა დონიდან და ისინი თვლიან და ისინი კერავენ. ამისათვის ისინი მივიდნენ იქამდე, რომ სარეკლამო უფასო დროც კი, რომელიც პარტიებმა მოიპოვეთ ჩვენი შრომით, ოფლით და ჯაფის ფასად და ხალხის დახმარებით, რა თქმა უნდა, ისიც წაგვართვეს და გაგვინახევრეს. ანუ არის უკვე მომზადებული, ორგანიზებული დანაშაული, საარჩევნო დანაშაული ხელისუფლების უზურპირებისათვის და მის წინააღმდეგ უნდა აღსდგეს ქართველი ხალხი და ამ საქმეში მხარი უნდა დაგვიჭირონ
ჩვენმა მოკავშირეებმა და მეგობრებმა პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატების სახით. ამდენად ნუ ჩამიტვრთ ახლა გადაჭარბებათ, მაგრამ ჩემმა ვიზიტმა გარკვეული მაპროვოცირებელი დადებითი გაგებით ეფექტი მოახდინა იმაზე, რომ კერს რთული მარშრუტი შეედგინა და ვარშავის სამიტის წინ, კიევში ვიზიტის წინ, თბილისში ჩამოსულიყო და დაიწყო ეს იყო თქვენი დამსახურება, ბატონო შალვა, ამას ამბობთ, რომ ამერიკის სახელმწიფო არა, რა ჩემი დამსახურება არ იყო. ჩამოვიდა საქართველოში. მოგასენებთ ინგა ახლა თრა და ასეთ პასუხისმგებლობას ამ მომკიდებთ ხრებზე, მაგრამ თუმცა არც ამის წინამდეგივე რო ჩემი დამსახურება იყოს, მაგრამ თქვენ იცით, რომ კერის ვიზიტი რამდენჯერმე გადაიდო, იყო საუბარი, ჩამოდიოდა, აი ახლა შარშანაც იყო საუბრები. ეხლა ზოგადი ასე თქვა ზონდირება მიდიოდა მარშრუტის აქ ჩამოვიდოდა თუ არა, მაგრამ მას შემდეგ რაც ვიმეორებ, მე შევხვდი ამერიკის ჩემს მიერ ჩამოთვლილ ძალიან ცნობილ პოლიტიკურ ლიდერებს, კრუზიაგერ 5 წუთი დააკლდა და პრეზიდენტი ხდებოდა, ხო და ხვალ ზეგისთვის ის კაცი ამერიკის ხელმძღვანელი აუცილებლად გახდება და მის აზრს ძალიან დიდ ანგარიშს უწევენ, იგივე სტივ რასელი, რომელიც ჩვენი მეგობარია და რომელმაც გახსოვთ მოითხოვა ივანიშვილის კრიმინალური საბაკო ანგარიშების დაყადაღება თავის დროზე და დიპლომატიური სანქციების გამოყენება ივანიშვილის ახლო გარემოცვაზე, ვინც ქვეყანა გადააქცია მოსაწვლელ ძროხად და ვინც აპირებს სწორედ ახლა არჩევნების გაღალბებას. შესაბამისად, ჩემო ვიზიტმაც გარკვეული როლი შეასრულა იმაში, რომ კერი აქ ჩამოსულიყო და დაეტოვებინა ის, აი თქვენს მიერ გაჟღერებული მესიჯი და სხვა მესიჯები, რომელიც ვიმეორებ სტრატეგიულ რაკურსში ძალიან გავს 2003 წელს ექს სახელმწიფო მდივნის ბეიკერის ვიზიტის დროს დატოვებულ მესიჯებს შევარდნაძესთან, როდესაც იგი გააფრთხილა, რომ არ გაეყალბები არჩევნები და შემდგომ რა პროცესები განვითარდა, ვიცით, ზამთავრდა შევარდნაძის ხელისუფლების შეცვლით, თუმცა არ მოსულა მაგაზე უკეთესი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ასე მოხდა. 2012 წელს ჰილარი კლინტონი ჩამოვიდა საქართველოში, კერძოდ ბათუმში და დაახლოებით აჭარის ტერიტორიაზე იმოძრავა, მაგრამ ეს მონაკვეთი საკმარისი გახდა იმისათვის, რომ პირდაპირ განეცხადებინა სააკაშვილისთვის ხელისუფლების გადაბარების აუცილებლობაზე. ეს ნამდვილად ასე მოხდა. და ეხლაც თქვენ გადახსენდათ იგივე ჰილარი კლინტონის და ბეიკერის საქართველოში ვიზიტები? ანუ არ ფიქრობთ, რომ შემთხვევით იყო დამთხვევა, რომ სამი წლით ადრე ჩამოვიდა სახელმწიფო მდივანი საქართველოში? ანუ ეს იყო სპეციალურად საგანგებოდ საარჩევნო ვიზიტი, ბატონო შალვა? ბეიკერის ვიზიტი იყო საგანგებო საარჩევნო ვიზიტი იმ სიმახინჯეების საწინააღმდეგოდ და განეიტრალებისათვის, რომელიც უხვად მოამზადა ივანიშვილის მარტო ის რადგის ინგა, რომ 60 როგორ? მე მეთქი ჯონ კერის ვიზიტზე გეკითხებით, ანუ ეს საარჩევნო ვიზიტი იყო სახელმწიფო მდივნის მხრიდან? ჯონ კერიზე გეუბნებით, მე ჯონ კერიზე გპასუხობთ, რომ ეს იყო ვიზიტი გამიზნული იმისათვის, რომ არ მოხდეს საარჩევნო მანიპულაციების გზით ძალაუფლების უზურპაცია ივანიშვილის კრიმინალური რეჟიმის მხრიდან და ამისათვის ამ რეჟიმმა ყველა ფაქტორი და გარემოება შექმნა, რაც ჩამოგითვალეთ. მე დაწყებული იმაზე, რომ საარჩევნო რეფორმაზე უარი თქვა, გაგრძელებული იმით, რომ საარჩევნო კომისიებში პარიტეტზე უარი თქვა, დაგურგვინებული იმით, რომ ამორჩეველთა სია კვლავ არა გვაქვს, დამატებული იმით, რომ წაგვართვეს სარეკლამო დრო კანონიერი და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, ივანიშვილმა უცვლელად დატოვა მის მიერ თავის დროზე ფეოდალებად გამოცხადებული და დაგმობილი მაჟორიტარ დეპუტატთა ინსტიტუტი და დღეს 75 ბანდიტი ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. აკაკი ჩხაიძიდან დაწყებული, ფრიდონ ინჯიათი დამთავრებული, ემზადება იმისათვის, რომ იყარონ კენჭი, იყიდონ ამომრჩეველთა ხმები, შემოვიდნენ პარლამენტში და გაუკეთონ უმრავლესობა ივანიშვილის ბანდას იმისათვის, რომ მათ კიდევ რამდენიმე ათეული მილიარდი წაგლიჯონ ჩვენ შვილებს, ჩვენს ოჯახებს და დაგხტოვონ ასეთ ღატაკ გზაჯვარედინზე მსოფლიო პროცესების თვალსაზრისიდან. ნურსის დაგავიწყდებათ, რომ სწორედ საიუბილეო პერიოდში ვიმყოფებით, ივანიშვილის ქართულ ბანკი ამას წინათ შეუერთდა მილიარდიანი ბანკების რეიტინგს, ანუ მისმა კაპიტალმა შეადგინა 1.3 მილიარდი
Машин Одесат, Хелисупле, Ваши Мосуланде, Шудаси Миллионы его, Туара, Ану Раса, Бобра, Карту Банки, Бюджети, Данц Авида, Пули, Карту Банки, Ихо, Джалианс, Арба, Пули, Банки, Манам, Децуидре, Визита, Ивани, Мовидо, да, Квекни, Сатаве, Живи, Хотехла, Объект, Уреби, да, Вахия, Ротро, Маса, Чидебо, да, Бюджети, Пули, Мисту, Исром, Миси, Банки, Шесулихо, Гада, Сулихо, Кидев, Цинари, Гепши, Рейтингевис. И маграм, хелисуфлебаши, мусулам, да, рато вершевида, миси банки, миллиардерта, рейтинг, вершевида, имитору, вери парауда, имдес, рац мови парауда, вершевида, имитору, сагдрис, вери парауда, вершевида, имитору, шавизгуи санапирос, вер мови парауда, вершевида, имитору, миси дейдашу, луча мамасашули, вера контролебда, бако батумис, бако потизда, евразиул, нафтопродуктебис, гадазидвис, миллиардиан, бизнес, вершевида, имитору, силеби, армии кондат мастан, кезерашуилепс, имеепс, ракуя, бежуашуилепс, накопи, Чочелепс, Чхониепс, Хазарадзепс, Апашвилепс, Гилаурепс, там Телаян Бандас, Винс, Чуэни Гагатакебис, Харджет Схоропс, Гансакутровит Банкиреби, Гансакутровит Микросапинансо, Организация Биромбелис, Иванишвилис, Нашоби, Аэрогорс, Библия Шех, Мертон Мапатия, Абрам Шуа, Исаак, Исаак Шуа, Яков, АСС Шуа, ЕС Микросапинансо, Организация Би, АСС Патар Патара, Витон Бандитеби, Ромлема, Самхеле, Трагедия Маутане, Чонскую Аганазда, Аргава, Куира, Руахал Газда Касма, Тавиар Чамеук, Чо, Симис Гамором, Вергада Ихада из Бандитури, Вали, Анаргадахтес, Мидан Ракуя, Галактион из Хидидан, Ромелиме Мокалаке, Игиве, Вали Писада Гачиру, Бурс Хоробис Гамо, Ես խոլապերի մովիտանը բիզինիզմա, ռոմելից մոդիոդա ուպասո պուլիս դապիրևիտ, մոդիոդա դաբալ պրոցենտի անի կրետիտեպիս գարանտիրևիտ, մոդիոդա Самушау Адгилебис ухват гарцем из перспективит, модиода пенсиебис гаур магебит, модиода сарсеву минимум из гахут магебит, модиода соплис морновис акоебит, модиода русетан увизо режими шемогебит, да пакти ура дрес гапарсули, гапарсули, датова квегана, арчевнебис цинда, шесабамисад, ту матар гагалбес арчевнеби, арчаидинес борот мокмедеба, однав самартлиани арчевнебис пиробевчицки, однав. Иванишвилис оцнебас, хелисуфлебаши дарченис аренайри шанси аракс, такве даоматеб, националебис укан мослесац, аренайри перспектива аракс. Маграм, рау ход. Нацебе молен. Да верц Иванишвили дарчеба хелисуфлебаши. Бату шауа. Ту чуэн арчевнебис гагалбеба арда ушуид. Амазия сорет, керис визитис историули мнишонлоба, сорет амашин дгомарел. А, батно шава, рау хот им рейтингемс, ме ма интересемс, ткуэни пасухи мовисмино эха пирда пиретерши, ромели цнобили гахтав гулисмо пигиве картули оцнебис шида колевепс, ромлис михедуитац, лейбористули партия вер лахавс арчевно барьерс, 4%-иани партия асе гамо икуэта ам рейтингебис михедуит лейбористебис шан. Инга, если ты не дай джерев, то ты смеру, Иван и Шули, да, отсюда, что надо будет, да, магал рейтинг, да, да, пиксируй, да, им дома рубас, румен, реалу ваши гуарс. Конкретно, да, има сром, что рейтинг улад, дресс, вард, ам политику урзали, смеса плавеби, да, пирубас визлеви, руамо валобас, что вас улеб, диди пасху из гебловит, что мы дома зерва октомберс. Если истинно да будет, да, что магал рейтинг, сакчу, да, магати, да, цели, что это рейтинг, хвала за Саудсари, сайром, отсюда, да, нацеп шорис, мидис, Предагаме парули мола бареке беби, че не информацит, батони бокерия, уко отхджер бзанте бода Ивани Шулис, резиденция ши боло, тве нахер из гамма улобаши, мидис мола бареке беби, рогор гаихон, сарчено. Дасконарис, არის რომ შეიძლება მიდიოდა რაიმე მოლაპარაკება. Დაზუსტებით შეგიძლიათ თქვა, რომ ბოკერია 4-ჯერ იყო ივანიშვილი. Არა, ეს არის დასკვნა არ არის, მუდმივი. Мудмиви, мола паракебебис, процесси ариан, эс ори зала, сиам дулеш ерти зала, цармошобили ерти политикури мамидан, да мати политикури мама гахтат, батон Эдуард Чеварднадзе, романимат шва, а эс мокалакета кавшири, шва национальный мозрова, шва бидзинизми, эс его хвела ерти абсолютурат, ерти идеологиис, ерти шехедулебис, ерти мимартулебис, политикури залеби да политикосеби, ромлебит ситуации с михеду дишлебоден, ерти андебоден, ихоподен, мере и северти андебоден, тресац эс процесс Оцнахути целия, а ес политикури залеби, а ес политикосеби, мартавенки ерат, зарцовен, сакартволос да, чуэнки дэв каргат гюдгуа сули, а ямат хелши, родесац, марто, анамис обшорепши, инга, отхмоцда хути картвели миллионери, агмочда, шемосавлебис, гадамвалвелис нусхаши, ану гадамала шемосавали да, могебис гадасахати даумала сакутар куэганас, хо? Отхмоцда хути, марто панамис обшорепши да, роц асети обшори, асормут самдиям, тем соплёши, ткуэнц армуидгинет, ром арцети картвели миллионери да миллиардери,
და სუპერ მდიდარი არ იხდის მოგების გადასახად ჩვენს ბიუჯეტში და შესაბამისად ჩვენი ბიუჯეტი ივსება აი ამ ხალხისგან გამწარებული გაღატაკებული ხალხისგან წამოკრეფილი კომუნალური გადასახადებით შუქის ფულით აი ახლა აი ამ წყალდიდობებისა და უბედურების ჯამს რომელმაც გაანადგურა კახეთი ქართლი დასავლეთ საქართველო აგერა მეწყერი წამოვიდა იმაზე ისევ დევდორაგზე იმ დღეს ვიყავი ჩასული გერგეთის პირდაპირ მთა იმაზე ავედით რომ კარგად აეღო კამერებს ის გრევა რაც გამოიწვია აი ამ დევდორაგმა და პრაქტიკულად იქ გზა არის განადგურებული და იმის აშენება არის წლების საქმე კაპიტალური გზა მოხედულობაში ეს ყველაფერი მოხდა რატო იმიტომ რომ ვერ გაძღა ივანიშვილის და კალაძის მუცელი და მათ დაიწყეს თერგის ხეობაში ჰესების კასკადების მშენებლობა აფეთქებება რომლებიც იქ მიდიოდა აი მშენებლობის დროს გამოიწვია სეისმური რყევები და დაძრა დევდორაკი რომელიც 100 მილიონი წელი დგას იქ ამაყად და წარბია შეურხევია აი ამათ შეძლეს დევდორაკის გაბრაზება და იმხელა მეწყერის ჩამოშვება აი ეს ყველაფერი არის ამათი სპეციალობა ქვეყნის ნგრევა ეხლა იქ ენგურზე ენგურის ხეობას მიზგენ რომ იქ სვანეთი წაიღოს იმან რა ქვია წყალდიდობება და მეწყერება ჭოროხის ხეობა უკვე პრაქტიკულად განადგურებულია ეს ყველაფერი არის სწორედ აი ივანიშვილის ბანკში ასახული რომელიც დღეს უკვე 1.3 მილიონი გამოიხატება და ეს ყველაფერი არის ასახული იმ ოფშორებში რომელიც გადატანილია ივანიშვილების კალაძეების ჩხატიშვილების გილაურების პაპაშვილების ხაზარაძეების მიერ გადამალულია ქვეყნისგან რომ არ გადა ოფშორი რა არის ბოგების გადასახადს აღარ იხდის მილიონერი და ბოგების გადასახადი თუ არ გადაიხადა ქვეყნის ბიუჯეტში მილიონერმა აბა ამ საწყალი ბებიებისა და საწყალი მოვაჭრეებისა და მზესუმზირას გამყიდველების ხარჯზე შედგენილი ბიუჯეტით ვერც ერთი ქვეყანა ვერ გამოსულა კრიზისიდან და ვერ გადაუდგენ აბი ამდენად ჩვენ მართველი ელიტის გამოსვლის წინაშე ვდგევართ გასაგებია თქვენ ხომ არ ფიქრობთ რომ თქვენი ყოველი გამოსვლა ჩვენ უნდა შევცვალოთ მარტივი ელიტა აი ამ ბანკირების ბიზნესმენების მდიდარი ადამიანების წინააღმდეგ ყოველი არჩევნების წინ ან არჩევნების მერე მუდმივად გაზარალებთ ყველაზე მეტად როგორც პოლიტიკურ პარტიას გულისხმობ რას როცა თქვენ ამ ტიპის განცხადებებს აკეთებთ რა საკვირველია სურვილს დაუკარგავთ ნებისმიერ ბიზნესმენს რომ დააფინანსოს თუნდაც მხარდაჭერა კონდეს თქვენი ან ფინანსებით არ გამოხატოს ეს მხარდაჭერა, მაგრამ ხელი შეუწყოს დაუშვა თქვენი პარტიის მოსვლას პარლამენტში. ხომ არ ფიქრობთ რომ აი ეს დევიზი მდიდარს ვართმევ მუდმივად რომელიც არის და არ ჩამოდის თქვენი დღის წესრიგიდან გაზარალებთ ისევ თქვენ. გაკულაკებაზე საუბრობთ მუდამ. მადლობა. მადლობა ამ შეკითხვისათვის ეს გულშემატკივრის შეკითხვაა და მეც გიპასუხებთ როგორც მეგობარი და გულახდილი თანამოსაუბრე და რესპონდენტი ჩვენ ვართ სიმდიდრის მომხრე ჩვენი მიზანია ქვეყანაში იყოს რაც შეიძლება ბევრი მდიდარი და იმ სიმდიდრის პერსპექტივას ქვეყანაში წინ არ ეღობებოდნენ ივანიშვილები მამაცაშვილები შევარდაძის ნათესაობა სააკაშვილის ნათესაობა ისინი ჭონიები ლეკიშვილები ისინი ესენი რა ქვია ბატონშავა ტელეფონი ხომ არ გიდევთ ახლა სონაციო თუ შეიძლება ერთი წამი არა ტელეფონი ხომ არ გიდევთ ხო რაღაც ხარმეზეები დიახ ხმას მოყვება ხარ მუცებს ამოიღო ხარვეზი და ტელეფონი ხომ არ გიდევთ თქო ახლოს თქო ამას გეკითხებით იქნება ტელეფონი ხომ არ გიდევს ახლო ხარვეზი მოყვაო ხმასო და დი არა პირდაპირ ეთერში ხარ მაპატიეთ რომ შეგაწყვეტინე დიახ დიახ გავაგზელო საუბარი დიახ გააგზელეთ დიახ გააგზელეთ დიახ ამას გეუბნებოდით რომ ჩვენ ვართ ინგა სიმდიდრის მომხრე, რაც ქვეყანაში მეტი მდიდარი იქნება, რომელიც არ გადამალავს თავის ქონებას ოფშორულ ზონებში, იმდენად მეტად შევისება ბიუჯეტი, იმდენად მერე ეს ბიუჯეტი გადანაწილდება ჯანდაცვაზე, განათლებაზე, ახალგაზრდობაზე, პენსიონერებზე, მაგრამ როცა ჩვენ დიდრების მაგივრად ყავს კრიმინალური ჯგუფები, რომლებმაც დაიტაცეს ქვეყნის ქონება ჩხატიშვილმა მიიტაცა ანაბრები და წავიდა ლონდონში დასახლდა ახლა და ცხოვრობს ახლა იქ ლორდივით ეს ჩვენი ვისაც ჰქონდა შეტანილი მშობლებს და ბებია პაპებს ანაბრები და სამარხი ფულიც კი ჩხატიშვილმა წაიღეს და კიდე სხვა ბანკირებმა წაიღეს მიიტაცა ოქროს საბადო ჯერ ნაყოფია მიიტაცა
ეხლა მიიტაცა ბიძინა ივანიშვილმა და ვინმე ტროიცკიმ პეტერბურგელმა და ბუნებრივია ეს უზარმაზარი შემოსავალი შედის მათ ჯიბეში და ისინი მდიდრები კი არ არიან, კრიმინალები არიან. მდიდარი ნიშნავს რას? თავისი შრომით გამდიდრებული ადამიანი, რომელიც ეწევა ბიზნეს, ხსნის სამუშაო ადგილებს, იხდის ბიუჯეტში გადასახადს და ღმერთმა მეტი და მეტი მისცეს, ეს არის ქვეყნის ბედნიერება. მაგრამ როდესაც თოფაძე და ტყემალაძე წამოსკუპდნენ ლუდის მრეწველობის სათავეში, ღვინის მრეწველობის სათავეში და მონოპოლია მოახდინეს სრული ამ დარგების და არ მისცეს საშუალება ახალგაზრდა ბიზნესმენებს დაეწყო თავიანთი საქმე და ჩააყენეს უსამართლო მდგომარეობაში, არათანასწორ ვითარებაში, პოლიტიკის გამოყენებით. ჩვენ აი ამის წინააღმდეგი ვართ. ყველას უნდა ქონდეს ბიზნესის დაწყების საშუალება და არ უნდა ჭირდებოდეს მოლაპარაკება პარლამენტის წევრ გოგი ლიბარტელიანთან, თოფაძესთან, ტყემალაძესთან, ის წამლების მაფია როარი, რაგვარია კიდე, ოქრიაშვილთან, იმასთან, რა ქვია, ბეჟუაშვილთან და დანარჩენებთან. არ უნდა ჭირდებოდეს მოლაპარაკება, რომ შენი ჭირიმე, იცი, მე მინდა ეს ბიზნესი დავიწყო და მოდი მომეცი ამის უფლება, ნუ დამახჩობ, ეს ნუ შემიშლი და მოსატანს მოგიტან. აი ეს მდგომარეობა რომ დამთავრდება ქვეყანაში, მე რა გვეყოლებიან მდიდრები და ეს მდიდრები იქნებიან თვალანთებული ახალგაზრდები, თვალანთებული ადამიანები, პატრიოტები, რომლებსაც უნდათ რომ დაკავდნენ, რამე საქმე გააკეთონ, მაგრამ სადაც მიდიან, აწყდებიან პოლიტიკური მანდატის შეერეღებული კრიმინალი მილიონერის ინტერესებს და მათი სანათესაოსა და მაფიის გავლენებს და შესაბამისად იღებენ ხელს აქ ბიზნესის კეთებაზე, მიდიან რუსეთში, მიდიან თურქეთში, მიდიან ევროპაში, მიდიან ოღონდკის საქართველოდან სადმე წავიდნენ და ჩვენი ქვეყანა კარგავს აი მართლა სიმდიდრეს, მატერიალურს და ინტელექტუალურს. შესაბამისად ჩვენ გვინდა რომ აი ამ კრიმინალი მილიონერების გარეკვით პოლიტიკიდან გაუხსნათ გზა ახალ მდიდრებს, მდიდრების ახალ ფენას, რომლებიც შეინახავენ ჩვენს ქვეყანას. ბატონ შავა, და კიდევ ერთი კითხვა უნდა დაგისვადა, ცოტა ნაკლები რომ იმოძრაო, ჩემზე მოძრავი ყოფილხარ თქვენს, ესე იგი, პირდაპირი ჩართვისას, იმიტომ რომ არ ვიცი რაღაც შიგადაში პატარა ხალხი. კი, ექსპრესულობაში ვგავართ ერთმანეთს. რა მინდა რომ კითხოთ, ისე თუ მოხდება რომ ეს არჩევნები დასრულდება თქვენთვის არასახარბიელო შედეგით, მე ისევ გავიხსენებ, რაში და კვლევა გახადა ცნობილი და უშუალოდ სახელისუფლებო გუნდმა და ისე რომ მოხდეს რომ მართლაც 4% აიღო და ვერ გადალახოთ ბარიერი. რას აპირებთ მერე? ინგა, მე შემიძლია გითხრათ, რომ დღეისათვის ლებერუსულ პარტიაზე მაღალი რეიტინგი არ გააჩნია არც ერთ პარტიას. ოცნება წერს თავის რეიტინგებს, ნაცები წერენ თავის რეიტინგებს, სხვა პარტიები და მათი კუდები წერენ თავიანთ რეიტინგებს. ახლა ჩვეულებრივი რეიტინგები სომია დაწყებული. ჩვენ ამას არ ვაქცევთ ყურადღებას, რადგან ვიცით ჩვენი რეალური გავლენა, ვიცით რომ ხალხმა ზუსტად გაიგო ჩვენი გულანთებული პატრიოტიზმი, ჩვენი სიმართლის ფასი, მაშინ როდესაც მოდიოდა სააკაშვილი, მაშინ როდესაც მოდიოდა ივანიშვილი ერთადერთმა. ჩვენ უთხარით ხალხ სიმართლე, რომ ესენი გატყუებენ, არიან თაღლითები, ქვეყანას დაღუპავენ, დაშლიან, არაფერს არ გააკეთებენ, მაშინ მივიღეთ რა თქმა უნდა რისხვა და უკმაყოფილება, მაგრამ სიმართლის შედეგი გვიანდგება და დღეს აი სიმართლის რთველი ჩვენთვის არის დამდგარი. ჯანდაბამდე გზა ქონია ესე ვთქვა ლეიბორისტულად ყველა რეიტინგს. მითხარით, რას იზამთ უცებ რომ გაარკვიოთ რომ ვერ ხვდებით პარლამენტში 8 ოქტომბრის შედეგებს? ხალხს გამოიყვანთ ქუჩაში და რეჟიმი დაემხობა არასაარჩევნო გზით. აა, ძალადობრივი გზით თუ ეს უნდათ მიიღებენ. კარგით. წარმატება მინდა გისურვო პირველში, არა ძალადობრივი მეთოდებით ბრძოლაში, არამედ ამ საარჩევნო ბრძოლაში. მადლობა. არა საარჩევნო გზით, სახალხო დაუმოკიდებლობის გზით, მასობრივი გამოსვლებით რეჟიმი დაემხობა და ვერ მოასწრებენ აეროპორტამდე მისვლას, რათა თავიანთი ოქროზოდები გაიტანონ საკუთარ თვითმფრინავებში. პირობას ვაძლევთ, რომ ის გზას დაგეტილი იქნება მათთვის. მადლობა, წარმატება მინდა, გისურვოთ ბატონ შალვა, დიდი მადლობა.